მობრძანდით, მობრძანდით. მობრძანდებით? მადლობთ, კარგად. რა აქ არის ძიძების ოფისი? დიახ, გისმენთ. ძიძას მინდა მუშაობის დაწყება. აჰა. გამოცდილება თუ გაქვთ? გაგესაუბრებით, ხო? როგორც ხდება ხოლმე. დიახ, ვისაუბროთ. გამოცდილება თუ გაქვთ? გამოცდილება მაქვს კი, ძალიან ბევრი ბავშვი მყავს გაზრდილი. მართლა? ძალიან საინტერესოა. აი, თუ ისეთი ვინმეა? მაგალითად აი ეს ქუთაისელი სერგი არ ვარ, ჩემი გაზრდილია. სერგი აი, შევედი მაღაზიაში და ისი. აა, ხო, გასაგებია. გასაგებია. კიდე? მე ვასწავლე ეგ ლექსები სხვათა შორის. მართლა? ძალიან კარგი. კიდე ვინ კიდე რა ვიცი, ძაღლი მყავს გაზრდილი, პალმა მყავს გაზრდილი, დედა და მამა მეგავზარდენ. ხო, დედა და მამა როგორ გაზარდენ? დედას და მამას ვიხუმრე, პალმა მართლა მეგავზარდე. გასაგებია. სტატისტიკა როგორია? რამდენი ბავშვი გყავთ გაზრდილი სულ? ესე იგი, სულ გავზარდე. ახლა ვგეტყვით. სულ გავზარდე 20 ბავშვი. სულ მყავდა 20 ბავშვი, მოკლედ, აქედან 15 გავზარდე, ხუთი ვერა, ორი სალიანკაზე გადავცვალე. რა ქენით? რა ქენით? სალიანკაზე გადავცვალე. კარგით რა, ბავშვი სალიარკაზე ბავშვი როგორ გადა? პატრულმა არ იცის. ხო, მაგრამ ჩუმად. ბავშვი როგორ გადაცვალეთ სალიარკაზე? ჩუმად. ვაიმე ხო, კარგი, კარგი. ანუ გნებავთ ძიძად დაიწყოთ მუშაობა. კი, მინდა. სხვათა შორის ბოლოსაც მე მუშაობდი, ყოველთვის მუშაობდი. გუშინ წინ წამოვედი სახლიდან, ბოლო ბავშვს უვლიდი, უბრალოდ რატოღაც გამომიშვეს. რატო, რა მოხდა? მიზეზის გამო. ავტობუსში დამრჩა ბავშვი, თუ არ ვიცი, ამომაცალეს ვერ მივხვდი. ავტობუსში ავედით, რო ჩამოვედი, ბავშვი აღარ ჩამოვიდა. ვაიმე, გასაგებია. შეიძლება ამაზე ისე ვეჭყუმე მძღოლს. ძალიან ვეჭყუმე. ხო, ღირსი იყო ეგ. როგორ დგა? საზიზღარი ეგ, საზიზღარი. დიახ, მოკლედ შეიძლება ხო დაწყება მუშაობა თქვენთან? არა, იცით რა, ცოტა რთულად არის თქვენ შემთხვევაში საქმე. ამიტომ ამას მარტო მე ვერ გადავწყვეტ და ჩემს დირექტორს უნდა გავესაუბრო. და თქვენც უნდა გაესაუბროთ. ეჭვი გეპარებათ ჩემს პროფესიონალიზმში? ნუ ეჭვი არ მეპარება, არ მინდა გაწყენინოთ, მაგრამ ცოტა უცნაური ადამიანი იცით რა არის, თქვენ რომ დარწმუნდეთ ჩემს პროფესიონალიზმში, მე როცა ბავშვს ვუვლიდი ხოლმე, ყოველთვის ვიღებდი ვიდეოთი, რომ კი გამოჩენილიყო ჩემი პროფესიონალიზმი. შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ვიდეო. ძალიან საინტერესოა. დიახ, მე გადაღებული მაქვს, როგორ ვუვლიდი ბავშვებს, შეგიძლიათ ნახოთ. აბა ჩავსვათ. სხვათა შორის, ერთს თუ გამაზდებინებთ, მეორეს უბასოდ გაგაჩუქებთ. აქცია გვაქვს ასეთი. ძალიან კარგი. აი ჩავხსოთ და ვნახოთ, აი მომიტოვე რა. ჩავხსოთ. მე ქმარი ხართ? მე არა, ერთით ნოლი. თქვენ შვილი გყავთ? არა. ერთით ერთია? არა, არც მე. ისე ერთით ნოლიო. ჭადრაკი გიყვართ? ჭადრაკი მიყვარს. გიყვარდეთ.